გაიხსნა, გაიხსნა. უყვირი ხარ. აბა ხსნი. ხო. რაიმე. 1 2 და 3. დამინიავე ქეთინ. გადაგინი ღელი. აი, მე თვითონ ეს რა? აი, აი, ეს რა? ეს არის განძი, რა? აი, მე რაც მინდოდა ეს ჰა? ეს რა? გაჯა. მარტო რა გინდოდა? მარტო რა გინდოდა? რას ხია გინდოდა? გაყიდი და ფულია რა. გაჩერდი ერთი რა გვაკადრეს ეს ღლონდა. ამას უყურე. კასეტებს, კარგად მათ, კასეტების იქნება. ჯიბსი, ჯიბსი, ხო, ჯიბსი. ოლარე. აი, აი, არის რა. ვერა ხართ მართლა რა. როგორ მოგვატყუეთ, ა? ეს რატო გაგვიკეთე იაკი და დაცი? როგორ მომატყუეთ? ყველაფერი აი ამ აჭარელის მოგონილი იქნება, აი ამისი. ამ მაიმუნის ამისი. შენ მაიმუნო, როგორ მომატყუე, ა? როგორ არ შეგეცოდეთ ამ ხელად რა არის? რა განძი, რის განძიც დავიჯერი რა. რა ეს განძია? ქეთუსი, ქეთუსი. გელაცვალოს ირაკლი განძია ეს. ეს მე ბატონი დავითი დამეთანხმება, რომ ეს არის პირველი ევროპული მაგნიტოფონი. აბა რა ირაკლი. სადაც არის ასევე ბატონო დავით ჩამონტაჟებული რადიო. რადიო. ხო, და პირველი ევროპელების ზეზვა და მზია ამ რადიოში უსმენდნენ რადიო ნეანდერტარელის ხმას. უცოდ. ეს განძია. კარგი ირაკლი რა, მართლა კარგი რა. რა განძი, რის განძია? ან ამ სიღრმეზე ჩამოხო არ დაგზარდა, არ დაგეზარა. 6 წელში აღარ შემეძლო რა. ისე რამდენი გაგითხრია, ყოჩა. ბიჭო, რა უთხრია? ყოჩა, ლაშა რა, კარგად გითხრია. დიდი მადლობა. ოი, რა? ძალიან. ძალიან ღრმად არიან ირაჭი. მე მგონი ეს სხვა მაგნიტოფონია. რატო ბატონო დავით? რატო? რატო და შეხედე რამდენი აქვს, ნახე, გატყული ნახე რა, ნახე რა. სად არიან ჩასული? და დედამიწა აგებული გატყული ბოლომდე და იქით ამ ხარეს არიან, აი ცოტა თუ დაუკვირდები ეხლა შენ. ზღვას მოკრავ თვალს მე არ.